დავიწყო? თანამედროვე სალაპარაკო ინგლისურში შემოკლებული ფორმები ძალიან გავრცელებულია. What you gonna do about it? მე ბექავარ და ამ ვიდეოში გასწავლი რამდენიმე ისეთ შემოკლებულ ფორმას, რომლებიც გრამატიკულად არასწორად ითვლება, მაგრამ ძალიან, ძალიან გავრცელებულია ყოველდღიურ სალაპარაკო ინგლისურში. ეს ისეთი შემოკლებებია, რომლებშიც აპოსტროფი არ გამოიყენება, რადგან რავი, who cares? მაგალითად, კითხვა შეიძლება დავსვათ ასე: What are you going to do? მაგრამ ხო გვეზარება ამდენი ლაპარაკი და ამიტომ უფრო მოკლედაც შეგვიძლია. What are you gonna do? აი შემოკლებული ფორმა gonna, რომელიც იგივეა რაც going to, ინგლისურში სალაპარაკო ინგლისურში ალბათ ყველაზე გავრცელებული შემოკლებული ფორმა. კიდევ უფრო მოკლედაც შეგვიძლია ვთქვათ. What you gonna do? ანუ სამი სიტყვის ნაცვლად what are you? ვამბობთ what you gonna do? კიდევ ერთი მაგალითი ვნახოთ. მეგობარს წასვლა ხო არ უნდა, შეგვიძლია გავარკვიოთ ესეთი კითხვით. Do you want to go? მაგრამ ნუ ხო გვეზარება ამდენი ლაპარაკი და უფრო მოკლედაც შეგვიძლია. Do you wanna go? კიდევ უფრო მოკლედაც შეგვიძლია. Do you wanna go? ან კიდევ უფრო მოკლედ. You wanna go? ეს ია საერთოდ შეგვიძლია მოვაშოროთ და ვთქვათ wanna go? გასაგებია ხო რატო ვამოკლებთ? ნუ არის საშუალება და ვამოკლებთ, რავი. კარგი, ახლა მივყვეთ თანმიმდევრულად და გავეცნოთ ყველა ასეთ შემოკლებულ ფორმას. უკვე ვნახეთ რომ gonna იგივეა რაც going to, what are იგივეა რაც what are you და wanna იგივეა რაც want to. კიდევ რამდენიმე მაგალითი ვნახოთ ამ სიტყვებზე. Are you gonna help me or not? აპირებ დამეხმარო თუ როგორაა შენი საქმე. What you doing? რაშვები რასაკეთებ? I wanna go home. მე მინდა რომ სახლში წავიდე. კარგი, ახლა განვიხილოთ რამდენიმე სხვა შემოკლებული ფორმა. შემოკლება ain't ინგლისურში, სალაპარაკო ინგლისურში ძალიან ძალიან გავრცელებულია. ის შეიძლება ნიშნავდეს am not, is not and are not. მაგალითად, I ain't sure. მე არ ვარ დარწმუნებული. You ain't my boss. შენ არ ხარ ჩემი ბოსი. He ain't gonna do it. ის არაპირებს ამის გაკეთებას. გარდა ამისა, ain't შეიძლება ნიშნავდეს has not and have not. I ain't seen the movie. არ მაქვს ნანახი ეს ფილმი. ეს შემოკლება ამ ვიდეოში იმიტომ გაგაცანი, რომ თუ ბიზნესის სხვა შემოკლებული ფორმებისგან განსხვავებით ის არასწორად ითვლება გრამატიკულად. ნუ გრამატიკულად თორე ისე კი გამოიყენება იცოცხლე. გავაგრძელო ხო მაგალითების ჩამოთვლა. კარგი, კიდევ რამდენიმე მაგალითი ვნახოთ. Give me, იგივე რაც give me. მაგალითად, give me your money. ფული მოიჯვას. ტუს ხო დაადებ ამას? Let me, იგივე რაც let me. Let me go. გამიშვი. Kind of, იგივე რაც kind of. მაგალითად, I kind of like it. რაღაც მომწონს სავით. კიდევ ერთი ძალიან გავრცელებული შემოკლებული ფორმა, gotta, რომელიც იგივეა რაც have got to, ანუ have to. მაგალითად, I gotta go, იგივეა რაც I have to go. უნდა წავიდე. Всё, კიდე გავაგრძელო ჩამოთვლა? კარგი, მაშინ სულ ეს იყო.